მოკლედ პირველ რიგში მინდა გასწავლოთ ეს საიტი, რომელიც არის CoinMarketCap და მინდა დაგარწმუნოთ, რომ პირველი ნაბიჯებისთვის და არა მხოლოდ პირველი ნაბიჯებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იცოდეთ ამ საიტის შესახებ და აქ მოიპოვოთ ხოლმე პირველადი ინფორმაცია ამა თუ იმ კრიპტოვალუტაზე, რომელიც გაინტერესებთ. ასევე დღეს გადავწყვიტე მე ჩემი აზრი კი არ გამოვთქვა Shiba Inu-სთან დაკავშირებით, არამედ გაჩვენოთ ის, თუ რას მოვიმოქმედებდი მე, რომ მინდოდეს ამ კოინის ყიდვა, რა ინფორმაციას გავეცნობოდი აი ამ საიტის საშუალებით, CoinMarketCap-ის საშუალებით და რა ფაქტებზე დაყრდნობით მივიღებდი გადაწყვეტილებას ყიდვის ან არ ყიდვის. დავიწყოთ პირველ რიგში შევდივართ საიტზე coinmarketcap.com და აი აქ პირველ გვერდზე გამოჩნდება ის კრიპტოვალუტა, რომლებიც ტოპში არიან ჩამონათვალში. შევდივართ search-ში, წერთ Shiba და აი პირველივე გამოიტანა Shiba Inu. გადავდივართ მასზე და ვხედავთ პირველად ინფორმაციას. მის ფას მოცემულ მომენტში დოლართან მიმართებაში, ქვემოთ არის ბიტკოინთან მიმართებაში, უფრო ქვემოთ ეთერიუმთან მიმართებაში. ასევე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ maximum supply რამდენი არის სულ ეს კოინი და ვხედავთ ძალიან ბევრია. შემდეგ შეგვიძლია ვნახოთ რამდენი არის მიმოქცევაში. დაახლოებით 400 მილიონი Shiba არის მიმოქცევაში ამ დროისთვის. ასევე შეგვიძლია ვნახოთ market cap-ი, ანუ რა თანხა ტრიალებს მასში. ეს ახალი დამატებულია, აქაც შეგვიძლია ვნახოთ market cap-ი, თუ ჩავთვლით, რომ სიტყვაზე ყველა რაც არის maximum supply იყოს ცირკულაციაში, იმასთან მიმართებაში გვითვლის ჩვენ ეს განყოფილება market cap-ს. რეალური market cap-ი არის ეს ამ მომენტისთვის იმ კოინთან მიმართებაში, იმ რაოდენობასთან მიმართებაში, რამდენიც არის ამ წუთას მიმოქცევაში. და ეს არის დაახლოებით 400 მილიონი. მოკლედ, ბევრი კითხულობდა მიაღწევს თუ არა Shiba 10 ცენტს მაინც. აი ამ ფასიდან, რაც ეხლა აქვს Shiba-ს, სიტყვა 10 ცენტს მაინც ეს ნიშნავს, რომ აი ამ სიტყვის უკან დგას უზარმაზარი თანხა. აი ვნახოთ, ამ მომენტისთვის market cap-ი გვაქვს 3 მილიარდ დაახლოებით 750 მილიონი. მარტივი არითმეტიკა, ვნახოთ, რამდენი ნული აკლია ეხლანდელ ფასს 10 ცენტამდე. 1, 2, 3, 4, 5 ნული. აი ესე უხეშად რომ ვთქვათ, ეს 5 ნული უნდა გადმოვიტანოთ და დავამატოთ market cap-ს, რა თანხასაც მივიღებთ, ეს იქნება ის თანხა, რაც უნდა იყოს market cap-ის ოდენობა, რომ Shiba Inu-მ მიაღწიოს 10 ცენტს. დამიჯერეთ, აი ეხლა არის 3 მილიარდ 750 მილიონი market cap-ი. ამას უნდა დავამატოთ კიდევ 5 ნული და როდესაც ამდენი ექნება market cap-ი Shiba Inu-ს, მაშინ მიაღწევს 10 ცენტს. თან აქ არ ვითვალისწინებთ იმას, რომ ამასობაში შეიძლება ცირკულაციაში ჩაეშვას კიდევ დარჩენილი Shiba Inu. ეს ჩვენი უხეში გათვლა გავაკეთეთ იმ რაოდენობაზე, რაც ამ წუთას ცირკულირებს და ეს არის დაახლოებით 13
total supply-ის, ანუ მთლიანი ოდენობის მესამედი არის ახლა მიმოქცევაში. ჩვენ არაფრისგან არა ვართ დაზღვეული, ვერ ვიტყვით ესე გადაჭრით, რომ ეს შეუძლებელია 10 ცენტს მიაღწიოს Shiba Inu, იმიტომ რომ ბაზარი, კრიპტო ბაზარი არის სავსე უამრავი რაღაც პრეცედენტებით და სიურპრიზებით. არა მარტო კრიპტო ბაზარი, ზოგადად ცხოვრებაც ესეა, თუნდაც რაც არ უნდა გათვლები ვაკეთო მე და იქ წინაღობის ხაზები გავავლო და ანალიზი გავუკეთო ფასის და არ ვიცი ტექნიკური ანალიზი და შევისწავლო, ეს ყველაფერი რომ გავაკეთო, შეიძლება მოხდეს ისეთი გაუთვალისწინებელი რამ, რომ ეს ჩემი ანალიზი უბრალოდ გასკდეს საპნის ბუშტივით. თუნდაც უხეშ შედარებას მოვიტან, დედამიწაზე ყველა ვთანხმდებით, რომ წითელზე მოძრაობა ჩერდება. და თუ კი გადავდივარ გზაზე და ვხედავ წითელ შუქს მანქანებისთვის, მე შემიძლია გადავიდე. ყველა ვთანხმდებით ამაზე დედამიწაზე, ხო? მაგრამ როგორ თქვა, შეიძლება ყოველ მეხუთე ადამიანს, ან თუნდაც ყოველ მეათე ადამიანს კონდეს ესეთი შემთხვევის შესახებ გაგებული, რომ ვიღაც გადადიოდა წითელზე, როდესაც მანქანები იყო გაჩერებული, მაგრამ გამოვარდა ვიღაც მანქანით და დაეჯახა ამ გადამსვლელს. ანუ უხეში შედარებაა, მაგრამ დაახლოებით ეგეთივე ვარიანტია. შეიძლება მე ავაწყო ანალიზი და მიჩვენებდეს ეს ჩემი ანალიზი, მიჩვენებდეს ეს ჩემი ტექნიკური ანალიზი, რომ ამ კოინს აქვს ზრდის პოტენციალი და უცებ გამოვიდეს თუნდაც ჩინეთის ხელისუფლება და თქვას, რომ კრძალავს კრიპტოვალუტას, როგორც ეს აკრძალა რამდენიმე დღის წინ ბანკებთან მიმართებაში და ფინანსურ ინსტიტუტებთან მიმართებაში და ჩემი ტექნიკური ანალიზი უხეშად რომ თქვათ, გასკდეს საპნის ბუშტივით. მოკლედ, მე ამას გავაკეთებდი, ამას მივაქცევდი ყურადღებას, ისე რომ დაუბრუნდე Shiba-ს. ამ ანალიზს, ეს არის ყველაზე ელემენტარული, რაც შეგიძლია გააკეთო. უბრალოდ გადათვალო. ჩვეულებრივი არითმეტიკა, ამას არ ჭირდება დიდი ანალიზები. ამას გავაკეთებდი და მე ჩემის მხრივ დავასკვნიდი, რომ მე პირადად არ მიღირს ამ კოინში შესვლა. არის კრიპტოვალუტაში ესეთი მიმართულება, რომლებსაც არც თუ ისე სახარბიელო სახელი ქვია და შიტკოინებს ეძახიან და შესაბამისი სმაილიკიც აქვთ თავისი შიტკოინებს და არის ხალხი, ვინც ამას მისდევს სერიოზულად. ეცნობიან ესეთ კოინებზე ინფორმაციას, დებენ მიზერულ თანხებს თავის საშუალებიდან გამომდინარე. შეიძლება ეს იყოს $100, შეიძლება ეს იყოს $10, შეიძლება ეს იყოს $100,000. ვისაც რამდენი მიაჩნია მისთვის ისეთ თანხად, რომ მისი დაკარგვით არაფერი დააკლდება. ამაზე მე ვფიქრობ, რომ ცალკე გავაკეთებ დრო თუ მექნა პატარა ვიდეოს და მოკლედ ვიმეგობროთ და შევხვდებით ერთმანეთს YouTube არხზე. დროებით.